რატომ არ გადაუვადა და დატოვა ციხეში სასამართლომ სააკაშვილი? მას არ შეეძლო დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება. ეხლა რა იქნება, რა უნდა მოხდეს? ან მოქალაქეებს რა შეუძლიათ, როგორ შეიძლება შეიცვალოს ეს ვითარება? რა არის აბა გამოსავალი, თქვენ როგორ ხედავთ? საჭმას არ წამს, აბა რა ზიანს? Abi biz çömleyin, kurmalıyız da saçmalıyız, riyalıyız. Şey, ama saçmalıyız da açıp sabah kolak verir. İki sabah lamazan. Makine tavayız ama. Bu abi şey yapamayız. Rato mi gasi de gayet otelebe sasam artık, tüke rogor pikrop. Rogor çarış işe pikrop tutsada. Anı arı sonra damı ukidebeli sasam artık. Ne arı şavu? Rizmi kadı tüyüklebiz, gayet otelebe sasam artık, tüke rogor pikrop. Rogor çarış işe იმიტომ რომ ეკუთნოდა. Всё ეკუთნოდა, მაინდენ ჩოდები აქვს მაგას გაკეთებული, რომ სადაც იყო ექინედი იჯდეს იქანი. თუ მისი ჯანმრთელობის გამერება მძიმეა, როგორც ამას ექსპერტები ამბობენ. იმიტომ რომ ჩახოცა ისინი კარგი იყო. რო ჩახოცა ამდენი ახალგაზრდა და მაგის გამო არაფერს გულობდა ჩემი შვილი რო ჩასვა და 10 წელია შვილი რო არყავს რო აწამებდა ციხეში არაფერს გულობიზა ესაა კარგი კაი რა მოხდეს თუ ჯანმრთელობის გამერება მართლაც ისე კატასტროფულად არის როგორც იწერებიან როგორც იუწყებიან მედიას ხოლმეები სავარაუდოდ ალბათ კარგი იქნება რომ ან გადაუვადონ ან რაღაცა გავსი მოხდეს მაგრამ ესეც როგორ არის ის დობა, მე პირადად დობა არც ერთი მხარის მიმართ არ მაქვს. ერთი მხარე აცხადებს, რომ კრიტიკული სიტუაცია არის, მეორე მხარე აცხადებს, რომ აბსურდია რა. სიმართლეთა მე ვერცეთ სველ ვენდობი. თავისუფალი სასამართლო თუ ვექნებოდა, ნამდვილად იქნებოდა სააკაშვილი თავისუფალი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ სახეზეა ადამიანს კლავენ. სააკაშვილიც არ ყოფილიყო თუნდაც მის ადგილას ბატონი ბიძინაბძანებულა. რომ ყოფილიყო ბატონი ბიძინა, ალბათ იმის მიმართაც ესეთივე განწყობა მექნებოდა, როგორც მე ექიმი და ვიფიქრებდი, რომ რატო კლავენ მეთქი და არ ვიცი, ალბათ საჭიროა ზოგადად მთელ საქართველოში ყველაფრის ცვლილება. იცით რა, შეიძლება ექსპერტი მოიშკიდო ერთი და ორი, მაგრამ როდესაც მთელი მსოფლიოს უნიკალური პროფესიონალი ექიმები ჩამოვიდნენ და დასკვნა დადეს, რომ ეს არის მოწამლული და არის ფაქტ იმისა, რომ ორგანიზმში არის ტოქსინები, რომლებიც არ გამოვა თავისით და ჭირდება ამ კაცს ყურნალობა, ეს მიმანიშნებელია იმისა, რომ ადამიანი მართლაც ავათარის. დღეს ოცნებამ ფაქტობრივად დაყო საზოგადოება. დაყო ძალიან ცუდად. როდესაც ისინი აჟიტირებენ და გადიან ეთერში და ასე შემდეგ, მე მაგალითად ყველა ტელევიზიას ვიყურებ, იმეცაც რუსთავიორსაც, ფორმულასაც, ტევ პირველსაც. ანუ ადამიანმა დასკვნა უნდა გააკეთოს, მაგრამ იცით რა შეასახნე, იმედის მომხრეები და ოცნების მომხრეები მხოლოდ ერთ ტელევიზიას უყურებენ და ზოგადად ვერ გამოაქვს დასკვნა. ეხლა რაც შეეხება ექიმებს, ექიმებს დაიყვნენ ორნაწილად, არიან მომხრეები, რომლებიც ოცნებას უწერენ ხრას, არიან ექიმები, რომლებიც სწორ დასკვნას აკეთებენ. ამიტომ პოლიტიკამ შეაღწია საზოგადოების ყველა სფეროში, მათ შორის სამედიცინო სფეროში, და ეს ძალიან ცუდია. ფაქტობრივად ვიცით, რომ სააკაშვილს კლავენ და ორი აზრი აღარ არსებობს რა. ამიტომ მე იმ ექიმებსაც მოუწოდებ, რომ თვალი გაახილონ, ხო ხედავენ როგორ სიტუაციაშია კაცი. სააკაშვილის ეშინია ნამდვილად, მე მარ ასეთი დასკვნა გამოვიტანე, რომ ეშინია ნამდვილად. ხომ კაცი მომაკვდავია და უკვე აღარ შურდია. ეხლა რა არის გამოსავალი თქვენი აზრით, რა უნდა მოხდეს? ბრძოლა.
ზოლა ბოლომდე, როცა ბოლობენ და ცდილობენ და ევროკავშირს უნდა მიმართონ და ყველა დისტანცია. ყველა დისტანცია უნდა გამოიყენონ. ყველაფერი გამოიყენენ, მაგრამ შედეგი ნული. ბატონმა ზელენსკი გააკეთა ძალიან კარგი განცხადება. მიმართა მან მსოფლიო ლიდერებს, რომ მოხდეს სააკაშვილის გათავისუფლება ციხიდან და ეს იმიჯი საერთაშორისო ასპარეზზე, თუმცა ციხეში დატოვებენ, კიდე უფრო დააზიანებს ჩვენ ევროპულ კურსს, რომელიც ფაქტობრივად ჩვენ ახლა კი არ ავიღეთ ევროპული კურსი ჩვენმა წინაპრებმა აიღეს ჯერ კიდევ რომელ საუკუნეში, ალბათ ძალიან შორს. ჯანმრთელობის მდგომარეობა ბევრი პატიმარი შეიძლება ცუდად არის, მაგრამ ყურადღება ექცეოდა მაგის დროს პრეზიდენტი რომ იყო. ანუ ასეთი ძიო მდგომარეობით დარჩეს საპატიმროში ციხეში თქვენ ესე მეკრო? და დარჩეს, იმიტომ რომ ახლა ჯანმრთელობა რა თქმა უნდა მიხედონ, მაგრამ პატიმრობაში უნდა დარჩეს რა თქმა უნდა. თუ რაღაცა სამართალი არსებობს, უნდა გადაწყვიტოს სამართალი. ვფიქრობ, რომ ციხეში არ იქნება სათანადო მომსახურება, ისე ჯერ აქ არის მოქალაქეები და აქ ვერღებულობენ იმ სერვისს, რაც მას ჭირდება და აქედან გადიან საზღვარგარეთ. როცა არ არის, რა თქმა უნდა, შეზღუდული. ექიმების ახლა მე ტელევიზიით რაც მოვისმინე, ექიმები აქაურიგენ საზღვარგარეთ ის კიდე, რაც მოვისმინე, იმათიდან შეგდეთ ეს ასი ადამიანი ავადმყოფია და ექვემდებარება გადახდა. მაშინ რატომ არ გაუშვეს სასამართლო? რა ვიცი, ეს ახლა ალბათ პოლიტიკური სიტუაციაა, გეგე? პოლიტიკურად ესე იგი შეზღუდეს ეს ადამიანი, მე ასე ვფიქრობ. თავალი ეს არის, თუ მაგალითად აქ ვერ გადაწყდა ჩვენ ქვეყანაში, უნდა გავიდეს საზღვარგარეთ და ევროპის სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს მაგის სახით.